ყოველდღიური მშვიდობა ჩემს პიროვნულად არის ეს ოჯახში მშვიდობა ალბათ, საოჯახო, დიდი ოჯახი მაქვს და ყველა ერთად ცხოვრობთ. 10 სული ვართ და ჩემთვის მნიშვნელოვანია ჩემ ოჯახში გარკვეული სიმშვიდე, გრადობა, შვილების წარმატება, პრობლემების მუდმივად არსებობს რაღაც პრობლემებზე მსჯელობა და ამით რა თქმა უნდა ეს ჩემ სიმშვიდის განცდა ეს ოჯახში პირველი არის უპირატესად ოჯახში და ოჯახის სიმშვიდის შემდეგ მეორე არის საზოგადოებრივი სიმშვიდე. ოჯახში სიმშვიდე მეტნაკლებად არის, სამწუხაროდ საზოგადოებრივი სიმშვიდე არ არის, რაც მე მაწუხებს და ეს ჩემი ყოველდღიური თუ შეიძლება ასე ითქვას დატვირთვაც და რაღაც გარკვეული ზრუნვაც. თავისუფლად შეგვიძლია დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ამის გაგვაშნია რესურსი, მაგრამ მე ვთვლი რომ წამყვანი კომპონენტი აქ არის ქართული საზოგადოება. არა მარტო აფხაზეთოსებთან, არამედ ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართებაში, რელიგიურ უმცირესობებთან მიმართებაში. ჩვენ ჯერ კიდე 30 წელი დამოუკიდებელ სახელმწიფო საქართველო წამყვანი, თქვათ ასე, დომინანტი, არ მიყვარს ეს ტერმინი, მაგრამ მაინც წამყვანი დომინანტი ერი ვართ ჩვენ ქართველები და ჩვენ ვერაფრით ვერ პოულობთ საერთონას იმ ხალხთან, იმისაც ჩვენს ცხოვრება უნდა. ვინც ასევე საქართველოს თავის სამშობლოდ, თავის სახელმწიფოდ, თვლიან თავის მოქალაქეებად ამ სახელმწიფოსი, პირველ რიგში მე გულისხმობ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებს, ისინი არიან მუდმივ რაღაც გარკვეულ წნეხში არ არიან ახლა სიტუაცია იცვლება, მაგრამ დისკომფორტში ნამდვილად არიან. როცა ჩვენ იმ ხალხის არ გვესმის, ჩვენი მოქალაქეობა უნდა, არიან ჩვენი მოქალაქეები და უყვარ დამაყობენ თავის სამშობლოდ საქართველოსი, ჩვენ მით უმეტეს საერთო წარმოდგენა არ გვაქვს რა აწუხებს აფხაზებს და ოსებს. აფხაზები და ოსები ჩვენგან უცხოვდებიან და უფრო მეტად ჩვენ გშორდებიან და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან შემოშფოთებელი, როცა ყველა რესურსი არსებობს და ჩვენ ვიყოთ მათთვის საინტერესო. ის მაშინ როცა აფხაზები და ოსები მის დღესაც კი 22 წლის თებერვლიდან მოყოლებული ამ საშინელ ვითარებაში რაც რუსეთმა დააწია თავს უკრაინას. დღესაც კი მას შემდეგ რაც რუსეთი არის მთელი მსოფლიოსთვის საფრთხე ოსები და აფხაზები უფრო რუსეთის ვიდა ჩვენსკენ. ეს არის გამოუგნებელი, დაუჯერებელია, რომ ჩვენ იმდენად მიუღებლები ვართ მათთვის, რომ ასეთი აგრესიული რუსეთის უფრო ჯერად დენდობიან ვიდრე ჩვენ. ძალიან ბევრი შრომა გვაქვს გასაწევი, რათა აფხაზები და ოსები დავაჯეროთ, რომ ჩვენ ერთად შეგვიძლია მათთან ერთად ვაშენოთ ერთი სახელმწიფო, სადაც მათი ღირსება, მათი შიშები იქნება უგულვეყოფილი, მათი საფრთხეები იქნება განეიტრალებული, მათი გამოწვევები იქნება გადალახული. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. ხელისუფლება უნდა იყოს ლეგიტიმური, ანუ უნდა უკვე ყველა ხელისუფლებას საქართველოში აქ თავიდანვე რაღაც გარკვეული ლეგიტიმაციის ძალიან მაღალი დონე. და ამ დროს შეუძლია მან განახორციელოს რაღაც გარკვეული ცვლილებები. დღეს ხელისუფლება იბრძვის გადარჩენისათვის, მას აფხაზებს ოსებს არ ცალია. დღეს არის სულ სხვა ვითარება საქართველოში, როცა ქართული ოცნების გამოწვევა არის რომ როგორიმე ძალაუფლება შეენარჩუნოს და ყველაფერს ცდილობს, რათა ეს მომენტი, ქვია, გაანეიტრალოს. თანაც ცდილობს, რომ არ იყოს დემოკრატიული, არ დაუშვოს დემოკრატიით ცვლილებები რაღაც გარკვეულწილად, ეს აშკარად ჩანს. ამ ფონზე დღევანდელ ხელისუფლებას რამე გაუჭირდება რამე გააკეთოს ამ მიმართულებით, მაგრამ რეალური ნამდვილი ხელისუფლებას, რომელიც იქნება ლეგიტიმური და მოწოდებული დემოკრატიისაკენ და მოახერხებს დემოკრატიული ინსტიტუტებით მართვას ქვეყნისას, მას საკმაოდ ბევრი რესურსები გააჩნია. პირველ რიგში ჩვენ უნდა შევისწავლოთ და მაქსიმალურად გავითავისოთ აფხაზური და ოსური საზოგადოების ტკივილები, საფრთხეები, რისკები, შიშები და გავითავისოთ გულისხმობ რომ ჩვენად ვაქციოთ და მოვახერხოთ ამ საფრთხეების და რისკების გაანალიზება და დაკმაყოფილება მაქსიმალურად. პრაქტიკულად უნდა იყოს ისე რომ უნდა ვაღიაროთ, როცა მე სახელმწიფო მოხელე გახდით, ერთ-ერთი პირველი ჩემი ლოზუნგი იყო რომ ყველაფერი დამოუკიდებლობის აღიარების გარდა. ეს უნდა იყოს ნამდვილად ყველაფერზე უნდა ველაპარაკოთ გარდა დამოუკიდებლობის აღიარებისა. უამრავი საკითხები არსებობს აფხაზურ ოსებთან, რაც შეიძლება განვიხილოთ. მათი უსაფრთხოების საკითხები, სოციალური, ეკონომიკური საკითხები, კულტურული საკითხები. საჭირო აფხაზურ ოსურ საზოგადოებასთან ყოველდღიური თქვენ ეს პროექტი, რასაც თქვენ ახლა ხორცელთ საინტერესო სახელია ყოველდღიური, ყოველდღიურ კონტაქტში უნდა ვიყოთ ჩვენ მათთან, რათა ვაკმაყოფილებდეთ მათ ინტერესებს. ისინი ხედავენ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვარ ჩართული, რათა განვიხილოთ ესა თუ ის საკითხი. რაღაც გამოვა, რაღაც არ გამოვა. ისინი მეორე მხარე არ არის ანგელოზები, არც აფხაზური და ოსური მხარეები. ნამდვილად მათ თავის ცოდვები აქვს და მათ თავიანთი პრობლემები აქვს, მათ მიერ შექმნილი პრობლემები აქვს. მაგრამ ჩვენ მამას ვამატებთ ჩვენ შექმნილ პრობლემებს. ჩვენ ვართ სახელმწიფო და ჩვენ ვართ სახელმწიფო. მაშინ ჩვენ უნდა გადავდგათ მეტი ნაბიჯი. არ უნდა ველოდოთ მათ, რომ ისინი გადმოგავენ საპასუხო ნაბიჯს. ისინი ჩვენ გაგვირბიან.
ჩვენ უნდა დავეწიოთ მათ. ჩვენი სიჩქარე უფრო მეტი უნდა იყოს, ვიდრე მათი გაქცევის სიჩქარე. ამიტომ რა თქმა უნდა, აქ მეტი შრომა გასაკეთებელი. მეტი კი არა, საერთოდ არავით არის შრომა არ ხორციელდება. აი ამ დღეებში 14 აგვისტოს დღეებია და როცა ქვია დაიწყო საომარი მოქმედებები აფხაზეთში და ხელისუფლებამ ხო სადღეგრძელოები გვესმის, რომ დიალოგის ფორმით ჩვენ შემოვირიგებთ ჩვენს დებს და ძმებს აფხაზებს. ძალიან ზერელე ფრაზებია და დიალოგი არ არსებობს, როგორ შემოვირიგებთ? ანუ დიალოგის არანაირი ფორმა არ არსებობს. ჟენევა ერთადერთი, სადაც რუსეთს ველაპარაკებით. ანუ ჩვენ თვითონ ვამბობთ, რომ ჟენევა არის საქართველო-რუსეთის ფორმატი. კი ბატონო, მოყვებით, მაგრამ მაშინ სადა ქართულ-აფხაზური და ქართულ-აფხაზური დიალოგი, რომელიც ამბობთ. რომელი დიალოგით აპირებთ მაშინ მათთან საუბარს და სხვა განცხადებები არსებობს, რომ დეპოლიტიზირებული საჭირო არ ურთიერთობები აფხაზურ და ოსურ საზოგადოებებთან. რაღაც გაუგებარია, როგორ შეიძლება დეპოლიტიზირებული იყოს საუბარი თან საზოგადოებებთან, როცა ამ საზოგადოებებს თავის ლიდერები ყავთ, თავის პოლიტიკური ლიდერები ყავთ. ჩვენი კანონმდებლობით და საერთაშორისო სამართლით არ არიან აღიარებული, მაგრამ დე ფაქტო ეს ხალხი არსებობს და მათთანაა საჭირო საუბარი, იმიტომ რომ ისინი წარმოადგენენ დღეს ამ აფხაზურ და ოსურ საზოგადოებებს. ამიტომ არანაირი კონკრეტული დიალოგი არ არსებობს და ამ ფონზე რუსეთი გამალებულად ახდენს ამ რეგიონების მითვისებას, ათვისებას, როგორც ოკუპაციას, ისე ანექსიას. ამიტომ ამ ფონზე რა თქმა უნდა ჩვენ არათუ ვაგებთ, წაგება სიტყვა შეიძლება გამოიყო, როცა პროცესში ხარ და მოგებას აპირებ. ჩვენ დათმობილი გვაქვს, ჩვენ არ მონაწილეობთ აი ამ პროცესში, რომელსაც შეიძლება ან წააგო, ან მოიგო. თორე ჩვენ წაგებაზეც კი არ თამაშობთ, ჩვენ არ მოქმედა, არ ვარსებობთ საერთოდ, არათერ მოქმედებას არ ვახორციელებთ. აფხაზეთის საქართველოს ტერიტორიაზე დღეს ცალსახად და მკაფიოდ მოქმედებს ერთადერთი სახელმწიფო, ეს არის რუსეთი. რუსეთი ჩვენ არ გველაპარაკება. ჩვენ ოსებს არ ვლაპარაკებთ, აფხაზებს არ ვლაპარაკებთ, არის რაღაც მოჯადოებული, რაღაც მანკიერი სამკუთხედი, სადაც არავინ არავის არ ვლაპარაკება. სამოქალაქო სექტორში შეუძლია მრავალი ვექტორით, მრავალი მმართველობით მუშაობა. აფხაზურ მხარეებთან შეუძლია აფსაკეთებენ კიდევაც და მეტი წარმატებით. აფხაზურ საზოგადოებები ენდობიან საქართველოს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, მეორე მხრივ მათ შეუძლიათ ითანამშრომლონ ხელისუფლებასთან და ოპოზიციასთანაც, იმიტომ რომ არც ერთი და არც მეორე მათში ვერ ხედავენ კონკურენტებს. ხელისუფლებაში არ ართმევენ და არ თქვათ ასე ეჩრებიან, როგორც თვითონ არ უნდათ ხოლმე და ამიტომ ამ ფონზე უფრო იოლიათ თანამშრომლობა და რათა სამოქალაქო საზოგადოება და რაც ვარ სამოქალაქო სექტორს საზოგადოება ძალიან სერიოზული კონტაქტები აქვს დასავლეთთან, დასავლეთის დასავლურ დემოკრატიულ ინსტიტუტებთან და იქიდან დობა აქვს მათგანაც ძალიან სერიოზული და მათი მხარდაჭერით დამოუკიდებლები არიან, არ არიან დამოუკიდებელი ხელისუფლების კეთილგაწყობაზე. ამ ფონზე ეს მიმაჩნია რომ ქართულ საზოგადოება ზოგადად ძნელ წარმოსადგენია, მაგრამ ქართულ საზოგადოების აი ყველაზე უფრო ესეთი მოფიქრალი და კომპეტენტური ნაწილი სამოქალაქო საზოგადოება ეს მე მგონი საკმარისად მაღალი დონის კვალიფიცირებული ორგანიზმია, რათა ყველა მხარესაც ჩამოთვალე შესთავაზოს თავისი წინადადებები. მით უმეტეს რომ მას აქვს მუდმივად სრული ინფორმაცია რა ხდება აფხაზურ საზოგადოებაში, ოსურ საქართველოს საზოგადოებაში და შეუძლიათ კვალიფიცირებული წინააღმდეგობაც და გაუწევთ მხრივ, თუმცა მასთავარია პარტნიორობა გაუწიონ პირველ რიგში. თუ პარტნიორობა არ გქონდეს, მე წინააღმდეგობა ალბათ. ამიტომ საჭირო არის მეტი ჩართულობა დასავლურ ინსტიტუტებისა, რათა დასავლურ ინსტიტუტებმა მოუწოდონ ხელისუფლებას, რათა მოусმინონ ითანამშრომლონ სამოქალაქო საზოგადოებასთან, რა თქმა უნდა, მეტი საშუალება არსებობს, მაგრამ მთავარი არის რომ ხელისუფლებამ ეს მერე მიიღოს და გაითვალისწინოს. ჩვენი პრობლემა დღეს არის ის, რომ ხელისუფლებას არ უნდა ჩემი აზრით კონფლიქტის მოგვარება. კი არ ეშინია კონფლიქტის მოგვარებაში შეიძლება მან დაკარგოს კონტროლი ძალოფლებაზე, იმიტომ რომ შეიძლება ოპოზიციური პარტიები იყვნენ, რომლებიც ჩასაფრებული, რომლებსაც შეიძლება გამოიყენონ ეს რაღაც ნაბიჯები კონფლიქტის მმართველობებით, ეს ბუნებრივია რისკის გარეშე არ არსებობს. ამ ფონზე მათ დაკარგეს ყოველგვარი ინტერესი კონფლიქტების მოგვარების მმართველობით, ტრანსფორმაციის მმართველობით, არათუ არც საბოლოო მიზანი არ აქვს კონფლიქტის მოგვარების და არც შუალედური მიზნები არ აქვს ამა თუ იმ ფორმით ტრანსფორმაცია განახორციელონ არსებული კონფლიქტური ვითარებისა, რათა წინ წაწიონ მაინც საქმე, თუმცა ბოლომდე ვერ მიიყვანეს. ამიტომ სრულიად პარალიზებულია, ამიტომ ნებისმიერი რეკომენდაცია სამოქალაქო საზოგადოებიდან პრაქტიკულად ქვიშაში იკარგება, იმიტომ რომ არ არის მიმღები მხარე და მე ვერ ხედავ რომ დღევანდელი ხელისუფლება დაინტერესებულია რამე ფორმით ითანამშრომლოს ვინმესთან, ან დასავლურ ინსტიტუტებთან, ან სამოქალაქო საზოგადოებასთან, ან ოპოზიციურ პარტიებთან. მაქსიმუმად ვეცადოთ რომ დასავლური გამოცდილებით მოახერხოთ აფხაზი და ოსი მხარეების, საქართველოს და აფხაზეთის მხარეების დაინტერესება საქართველოსთან ერთად ვიყოთ წარმატებული
წარმატებული, მაგრამ ვიდრე თვითონ საქართველოს არ იქნება წარმატებული, საქართველოს არ გახდება დემოკრატიული, საქართველოს არ გახდება ნატოსა და ევროკავშირში მიმავალი სახელმწიფო, დღეს არ მედიო, ჩვენ მოვდივართ იქიდან, იმ გზიდან, შუა გზიდან მოუხვია და ბრუნდები უკან მივდივართ. ვიდრე ჩვენ არ დავადგებთ დემოკრატიის გზას, მარტო კონფლიქტის ტრანსფორმაციის წინ ვერ წავალთ. ეს უნდა იყოს კონფლიქტის ტრანსფორმაცია, იყო დემოკრატიზაციის ნაწილი უნდა იყოს. და მაშინ შეიძლება დარწმუნებულიც ვარ, რომ აფხაზურ და ოსურ საზოგადოებები აუცილებლად დაინტერესდებიან საქართველოს პრაქტიკით და საქართველოს გამოცდილებით. დღეს ჩვენ მათთვის საინტერესო არ ვართ.